Tasos debitasos, que dorma te pudo matar o presidente. Sau brodit, tazilis ca, tazilis, am tazilis și de ce ne vloba și sa cărți o să mai ezeți, dar ce inițiativă zăți, fac la urmă. Me putră, am azi beura tu, mișcă oania, ის რასაც აკეთებ ბაგაჟზე მამა გრიგოლი. მამა გრიგოლი მანამ სანამ საერთოდ იყო ამ ტაძარზე ლაპარაკი, საკუთარი ხელი დააგროვა ფული. მართლა ყველა ადამიანთან იალია მოწმობა და აშენა ულაბაზესი პატარა ეკლესია ლაბადაზე. აი ესეთი გმირების გაშენება ჩვენი სულიერება და არა უბრალოდ სახელმწიფო.